Dușetis sau că s-ar ce unu comisii sau de mare, îndrăsc anonii riad dar uia, tina tin ban surma, dușetis numer me ore s-ar ce unu comisii sau de mare, spirda peri miti teba misa, heli arșe eșa, mokala ke ebisus tuk isini riad da fixireb ne narcemans. Ban suri dam curabas gadze obite mukrebodah mis mica mis parulobis dar uia, isis hli samartlis codexis mihedui dajja dikmede bada, dam go vișgeba džari mitan gamusa storebeli vadit erțlande, an tavis plebi sau cu atit orțlande. Dușet spirda peri eterși urtat Gheorghi Mangea uze mokas disbolo informația stored manga da igoes dar Rova, Gheorghi Ramohta, Shemdeg, Rag, Comisia este auzită mare, mai Shemdeg, Rag, Uheșa Daru, ia canoni. Atia Saraum și Dovis, Dușetis, Cenci, Halhia, am tot așa că rebeli, am ieșit de Dimisarom, Gheorghi Ramohta, oficial urat. Arari, arce unul bise de gheorghi, am tot de buli, isi nu că zei moben, cartul lui Osnovi Gamar Jobas. Teldris განმავლობაში რიგუბ დუშეთის რიგუბნებში ხმაური თვინდინარეობდა საარჩევნო პროცესი. Ამ წუთებისთვის ყველაობანი დახურულია ხმების დათვლის პროცესი მიმდინარეობს ყველაობანში ზოგბანში რომელიც შედარებით ნაკლები ამომრჩეველი იყო მანდ უკვე დათვლილია ხმები და ცალკო საარჩევნო კომისიაში ოქროსაც ელოდებიან. Უფრო დეტალურად თუ როგორ მიმდინარეობდა არჩევნები დუშეთში რა დარღვევები იყო რა სახის დარღვევები იყო და რა სავარაუდო შედეგი Am ამასთან დაკავშირებით ჩვენთან ეხლა იმყოფება ბატონი ირაკლი ტრიპოსკი, ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი და მე მას ვთხოვ ორი ოდესით კითხვას დღევანდელ დღეზე. Როგორ ჩაიარა არჩევნება? Არჩევნება კი არა, ჯერჯერობით პირველ რიგში მიულოცა მთელ საქართველოს მიულოცა ამ დიდ გამარჯვებას. Ქართული ოცნების, რა თქმა უნდა, გამარჯვება, უკვე მე მგონი ხელისუფლებამაც აღიარა ეს გამარჯვება. Ეხლა არის დარჩენილი მაჟორიტარებზე. Ჩვენი პირველადი ცნობებით, რაც მოდის ხევსურეთიდან, შავიდან, ყველგან თითქმის მოგებული გვაქვს 75-80%. თუმცა რიგი პრობლემები არის როგორც არის რიგი პრობლემები, არის რიგი პრობლემები, ისე ვითვლიან, რაღაცას რაღაცას ვაფხურობენ, პადარ-პადარას, მაგრამ მე მგონი ვერაფერს ვერ დაგვაკლებენ, იმიტომ რომ საიდანაც მოდის ეს ჩვენი ცნობები, სულ ყველგან 70%-ზე ნაკლები არა მაქვს მოგება. Მე თვითონ ქართულ ოცნებას და მეც როგორც მაჟორიტარს. Თვითონ ხმის დათვლის პროცესშიც კომისიის წევრების გაძევებაზეც იყო საუბარი რა. Იყო გაძევებაზე საუბარი, მაგრამ მე მგონი სულ ყველაფერი მოწესრიგდა, სულ ყველაფერი დალაგდა, არაფერი არ მომხდარა, განსაკუთრებული ჯერჯერობით ასეა. Მაგრამ იყო რაღაც ლაბარაკი, რომ ჟინვალში სალღაც აქ აი დუშეთი არის ძალიან მთავარი, სასაც ებღაუჭება ეს ხელისუფლება, რომ რაღაცნაირად მოიპოვოს რაღაც ეს ყალბი ხმები ჩაყარონ, რაღაც იყო შემთხვევები, რომელიც დაიჭირეს ყალბი ბიულეტინებით, გადაღებული ეს ყველაფერი ინფო ცხრის მიერ, მეცხრე არხის მიერ, ასე რომ იმედიანად ვართ, უყურებ და აუცილებლად გავიმარჯვებთ, კი არა, გავიმარჯვეთ უკვე და ჩვენ გავიმარჯვებთ და ერთად ავიხდენთ ქართულ ოცნებას. ძალიან დიდი მადლობა. ნათია, ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ცდილობდით ეხლა ბოლო წუთებში ცდილობდით ნაციონალური მოძრაობის შტაბიდან ვინმესთან გასაუბრებას, რომ ისინი ჩაგვერთო და მათ ესაუბრათ დუშეთში არჩევნების მიმდინარეობის შესახებ, თუმცა არავინ არ ისურვა ჩვენთან საუბარი. Დიდი მადლობა გიორგი მანჯაუძე, დუშეთიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში და რეპორტაჟი დუშეთიდან, როგორც უკვე გითხარით, დღეს საალკო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე კანონი ღიად დაარღვია, თინათინ ბანცურ სისხლის სამართლის კოდექსის დაეკისრება პასუხისმგებლობა. Dușeti საოლქო კომისიის თავმჯდომარე თინათინ ბანცური იმისთვის რომ ამომრჩეველ საკუთარი არჩევანი ღია დაეფიქსირებინა ნომერ მეორე საუბნო კომისიის თავმჯდომარეს პირდაპირ მითითებებს აძლევდა. ბანცური კომისიის თავმჯდომარეს აფრთხილებდა რომ თუ კი ამ ფაქტს დამკვირვებლები გააპროტესტებდნენ ისინი საარჩევნო უბნიდან გაეძევებინა. მე ვთხოვ თავმჯდომარეს მსგავსი ფაქტებზე შეადგინოს 92 მუხლით აქტი, რომელიც ითვალისწინებს 41 მუხლის მეორე პუნქტით დამკვირვებლისაგან თავისი უფლება მოცილების გადამეტებას, რაც ითვალისწინებს, კარგად იცით რასაც. გასაგებია ირაკლი, რომელ ამომრჩეველსაც არ მისცემენ ნებას, ღიად დააფიქსიროს თავისი პოზიცია. 92 მუხლით შეუდგინეთ საჩივარი და მისი არ სიმდგომარეობს იმაში, რომ დამკვირვებელი ზეგავლენას ახდენს ამომრჩევლის თავისუფალი ნების გამოხატვაზე. მეცხრე არხს დარღვევების გადაღებაში მთელი დღის მანძილზე ხელს უშლიდნენ საოლქო საარჩევნო კომისიის წევრები, რომლებიც ჩვენს გადამღებ ჯგუფს სხვადასხვა უბნებში დაყვებოდნენ.
Ваши мацани. Ეს კამერა მიგე დააფიქსირეთ, გეხოცებთ რომ კენჭის შენობა კაპიტალში. Rato gishlet, kato, me ubralot mititeba, ekhla tsamobtsadit, dankarguleba nakhot she es kosi. Eseri ramtureblebi aralia. Ushi da. Ara. Ushi da. Zustar nakhvan. Ara bechi aru jaba da gaatishe. Me mafiksirab ro nakhvan satia bichi khvetseba da arasas gadaqabis kuneba. Arasamtavrobota koalitsiis tsaromadgeneli kakhi kakhishvili ambobs rom es tsalsakha dargveva vinaidan saarchevno administratsiis qvela mokheles pharuli de ghia agitatsia აკრძალული აქვს. კახიშვილი თქმით, CESCO-მ აღნიშნულთან დაკავშირებით ზომები უნდა მიიღოს. Ну ძალსახა დარგვევა ამაზე საუბარი არც არის. პირდაპირ საარჩევნო ადმინისტრაციის ყველა მოხელეს ყველა რგოლში აკრძალული აქვს საარჩევნო აგიტაცია. როგორც ფარული, ისე აშკარა. როგორც ჩანს, აქ არის ფარულ აგიტაციასთან საუბარი. ეს არის ძალიან სერიოზული დარგვევა და ამიტომ მე მივმართავ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, იქნებ რამენაერად უზრუნველყოს, რომ კომისიის თავმჯდომარე ჩაჯდეს კანონის ჩარჩოებში და უბრალოდ იმოქმედოს იმ უფლებამოსილების ფარგლებში, რომელსაც მას ავალდებულებს კანონი და არა საკუთარი რაღაც შემოქმედებითი საქმიანობით იყოს დაკავებული. საარჩევნო კოდექსის 65 მუხლის მეორე ნაწილის გქვე პუნქტში მითითებულია, რომ ხმისმიცემის პროცედურა ფარულია. ამასთან ხმისმიცემის ფარულობის დარღვევა სისხლის სამართლის კოდექსის 164 მუხლით ისჯება. სასჯელი ჯარიმას, გამოსასწორებელ ვადას 1 წლამდე ან 2 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.